Waylas. Kivulcat dremondel dres. Chapterubas gisuret davisrot mravals. Meore khur gilucat qelas kidev ertkhel sakartveloshi mediatoris profesiul dres. როგორც მოგვიხსენება, აღინიშნება მედიატორის პროფესიული დღისადმი მიძღვნილი კვირეული და ზოგადად კვირეულის ფარგლებში და ფორმატში. დღეს კიდევ ერთი რიგით შემდგომი M-Talk-ი გვაქვს და საინტერესო დარწმუნებული ვარ, გამოვა გამომდინარე კიდე რომ დღეს ჩვენ პირდაპირ ეთერში ვმასპინძლობთ ძალიან საინტერესო ადამიანს, ჩვენი ახალი პროფესიის ახალთაობას, ახალ წევრს, ბატონ ქეთევან მეფარიშვილს. ქეთი, მოგესალმებით გილოცავ ბარბაროს. მოგესალმებით ბატონო ირაკლი და მეც გილოცავ ბარბაროს. პროფესიულ დღეს და დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენთან ერთად პირდაპირ ეთერში იღებ მონაწილეობას და ვაძლევ საშუალებას მედიაციით დაინტერესებულ მხარეებს, რომ მივაწოდოთ კიდევ უფრო მეტი ინფორმაცია, ეს უთენ ნიშანდობლივია ახალი წევრების მხრიდან და ვიმსჯელოთ თუ რატო მედიაცია. მე მინდა აქვე ისარგებლო შემთხვევით სანამ კითხვით გადმოვალქეთ თქვენთან და მადლობა უთხრა ამერიკის საელჩოს USAID-ის პროლოგის პროგრამას, რომელიც გვეხმარება და რიგით მესამე M-Talk-ის საშუალებას გვაცლებს. იმეთ ვიტყვით, რომ ეს ფორმატი საუბაროდ ასევე გაგრძელდება. ქეთი, კიდევ ერთხელ მადლობა და მინდა ჩაგრთო, რა თქმა უნდა, ამ დიალოგში. და მე აღნიშნე კიდეც, რომ ჩვენი მაყურებლისთვის, მსმენელისთვის, რომ თქვენ ახალი წევრი ბრძანდებით ჩვენი პროფესიული გაერთიანების და მე პირადად როგორც თავმჯდომარეს, როგორც მედიატორს მიხარია, რომ ახალი წევრები ინტერესდებიან ამ პროფესიით. ალბათ ამითახვები, რომ მედიაცია ახალი დარგია საქართველოში, სიახლეა რეალურად ქართულ რეალობაში, თამამაჩიგულია ის ვთქვათ. და თქვენ გარდა იმისა, რომ დაინტერესდით და გახდით მედიატორი, თქვენ წარმატებულ საადვოკატო მაჩვენებელ საქმიანობას მოქმედი ადვოკატის ბრძანდებით, იურიდიული განათლება გაქვთ, იურისტის ბრძანდებით და მოდით ცირეული ინფორმაციით ჩვენს მაყურებელს თქვენი პიროვნების შესახებ, რა საქმიანობით სანამ გადაწყვეტით მედიატორის პროფესიას და უფლებოდით მე ალბათ გამიშვით კითხვაზე პასუხს, თუ რა განაპირობა თქვენი დაინტერესება ამ დარგით, როდესაც პარალელურ რეჟიმში ვივით სხვა საქმიანობასაც. მოკლედ თქვენ შესახებ და კითხვა, რატომ მედიაცია თქვენთვის? კი ბატონო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით ბატონო ირაკლი, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, მოგილოცავთ დღევანდელ დღეს, ასევე მოგილოცავთ მედიატორების პროფესიულ დღეს, როგორც მოქმედ ასევე მომავალ მედიატორებს. უსურვებ წარმატებას, რა თქმა უნდა, საკუთარ თავის ჩათვლით და თლიანად მედიატორთა ასოციაციას. მე კიდევ ერთხელ გაგეცნობით, ჯერ მადლობით დავიწყებ. დიდი მადლობა USAID-ის, რომ შესაძლებლობა მოგვეცათ დღეს ვისაუბროთ მედიატორის პროფესიაზე, ასევე დიდი მადლობა საქართველოს მედიატორთა ასოციაციას, რომლის გარეშეც დღევანდელი შეხვედრა ვერ შედგებოდა. რაც შეეხება ჩემს დაინტერესებას, დიახ, სწორედ აღნიშნეთ ბატონო ირაკლი, პროფესიით ვარ იურისტი, ადვოკატი სამოქალაქო სპეციალიზაციით. დიდი ხანია ამ სფეროში ვარ, იურიდიულ სფეროში, თუმცა რამდენიმე წლის წინ გამომდინარე იქიდან, რომ ჩემი კოლეგა იურისტებისგან ძალიან ხშირად მესმოდა ძალიან დადებითი შეფასებები თვითონ მედიაციის პროფესიისადმი, დავინტერესდი, უფრო ახლოდან მინდოდა გამეგო რაში მდგომარეობდა ამ პროფესიის არსი. შესაბამისად გადავწყვიტე, რომ ღია კონკურსში მიმაღო მონაწილეობა, სადაც შემარჩიეს და გავიარე ტრენინგი, საკმაოდ ხანგრძლივი 60-საათიანი ტრენინგი, ასევე გავიარე სიმულაციური მედიაციები, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო სანამ პროფესიაში განმოვინაცვლებდი, მედიატორის პროფესიაში, და შემდგომ უკვე უშუალოდ რეალური მედიაციები. ამ პროცესის მსვლელობის დროს განსაკუთრებულად ვიგრძენი მედიაციის მნიშვნელობა, მანამდე თუ კი გარკვეულწილად ზოგადი წარმოდგენები მქონდა და უფრო მეტად ბუნდოვანი, დაახლოებით არსი ვიცოდი, მაგრამ პროცესის შინაარსში დეტალურად შესული არ ვიყავი. ამ ტრენინგებმა და გადამზადებამ შესაძლებლობა მომცა, რომ უფრო კარგად გამეცნო თვითონ პროფესიის არსი და უფრო მივხვდარიყავი, რამდენად მინდოდა ამ პროფესიაში შემოსვლა და მინდა გითხრათ, რომ ძალიან ვთვლი, რომ ძალიან გამიმართლა, რომ ამ ყველაფერში ესე პოზიტიურად მოვხდი და უფრო მეტად დავწმუნდი, სიმართლე გითხრათ, ამ პროფესიის მნიშვნელობაში და ჩემს ინტერესშიც, რომ ნამდვილად იყო ჩემი სურვილი
გამხდარიყავი მედიატორი და საბედნიეროდ წარმატებით აღმოჩნდი მედიატორთა ასოციაციის წევრი და დავიწყე საქმიანობა ამ მიმართულებით. ეს სიმართლე რო გითხრათ, გარდა იმისა, რომ ეს გარკვეულწილად პროფესიული საქმიანობის ნაწილია, ჩემთვის ეს გახდა ცხოვრების გარკვეული ნაწილიც, იმიტომ რომ მედიაცია თავისი არსით იმდენად მშვიდობიან მოგვარებას, კონფლიქტების მშვიდობიან მოგვარებას ემსახურება, რომ წარმოუდგენელია, რომ ეს ცხოვრების ნაწილიც არ გახდეს. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ყველას ჰქონია თუნდაც ერთი კონფლიქტური სიტუაცია ჩვენი ცხოვრების მანძილზე, ეს ძალიან კარგი, როგორ გითხრათ, უნარებია, რომელიც გვეხმარება ყოველდღიურ ცხოვრებაში წარმოშობილი საკითხების გამკლავებაშიც და შესაბამისად ამის მნიშვნელობა კიდევ უფრო მეტად ვიგრძენი და ვთვლი, რომ ძალიან სწორი არჩევანი გავაკეთე, როდესაც წამოვედი, ასე ვთქვათ, მედიაციისკენ. მადლობა, კეთი. ანუ არჩევანში გაგიმართლოთ. გამიმართლა და უფრო გავიმყარე ჩემი ინტერესი. რაც საინტერესო არის ჩემთვის ალბათ მაყურებლისთვის, რაც დრო გადის გემატებათ ხო მედიატორის სტაჟი და იმეც ვიტყოდეთ, რომ თქვენ მყარდებით თქვენი არჩევანში. დიახ, ნამდვილად, არა მარტო მყარდები, არამედ ამის პოპულარიზებას ვცდილობ, იმიტომ რომ მინდა რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა გაიგოს, რაში მდგომარეობს ამ პროფესიის არსი და რამდენად კარგი პროფესიაა. ან მიხარია, ჩვენ მაგალითს დავუბრუნდებით აუცილებლად. თუმცა თქვენ აღნიშნეთ ორი ძალიან ფუნდამენტური საინ ბევრი რაღაც საინტერესო აღნიშნეთ, რა თქმა უნდა, როგორც განსაკუთრებით გამოყოფთი, ერთი აღნიშნეთ, რომ მედიაციას როგორც პროფესიას მხოლოდ არ უყურებთ. თქო ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ზოგადად მედიატორებს გქონდეთ ეს განცდა და არა მხოლოდ ზოგადად ყველას გქონდეს ამ ცხოვრებაში განცდა, რომ ეს არის დავის რეგულირების მართლაც როგორც ბევრი ამბობს, უალტერნატივო მექანიზმი და მით უფრო ეს ცხოვრების წესია, შეიძლება ასე ვთქვათ, ხო? უფრო მეტახვევით რომ ცხოვრების წესია. უდავოდ ასე ავადასტურებ. ანუ მედიაციური უნარები ეს ამარტივებს ცხოვრებას და მართლაც არ მხოლოდ მედიატორებისთვის, ადამიანების ხო სწორი აღნიშნეთ, ალბათ ადამიანი არ შეხვდება, მე ვერ დავიჭერთ ყოველ შემთხვევაში, რომ რაღაცა კატეგორიის კონფლიქტი არ ქონდეს. მაგრამ სასამართლოში წასული კონფლიქტი არ არის, ხო, კონფლიქტი. კონფლიქტი არის ადამიანების შორის, ოჯახში, რომელიც სასამართლომდე არ მიდის. მეგობრებს შორის ელემენტარული მარტივი დავებიც ხო მათ მოგვარებას სწორედ სჭირდება ასე სწორედ ეს უნარები მედიაცია ამდენად მოგვთო არის ცხოვრების წესი უნდა იყოს ყველასთვის რათა ჩვენ შევძლოთ და დავაპრევენცირო უფრო სერიოზულ ფორმის კონფლიქტში გადაზრდა ამ ადამიანური გაუგებრობების მოდი ასე ვთქვათ ადამიანური გაუგებრობების ვიდრე სულ კონფლიქტი და სამართლებრივი თეზები არა ადამიანური გაუგებრობები დიახ აბსოლუტურად გეთანხმები კონფლიქტებს და სამართლებრივ საკითხებს ასე რომ მეც გეთანხმები ჩემს მართვა იმედია ვაყურებელიც დაგეთანხმება და მეორე რაც მნიშვნელოვანია თქვენ არის გამოვიხმაურო და კითხვა ამ კუთხით წავწიო შემდეგი თქვენ აღნიშნეთ რომ გაიარეთ გარკვეული ამ შემთხვევაში ეტაპები სანამ გახდებოდით მედიატორი და ამ კუთხით თქვენი როგორც ახალი პროფესიის ახალი წევრის აზრი მაინტერესებს და მინდა გაუზიაროთ თქვენი მართლა ობიექტური გულწრფელი აზრი. მე ანამდვილად არ ვიცი თქვენ რას ფიქრობთ ეს დეტალებში ამ ყველაფერზე და მართლა გულწრფელად რას ფიქრობთ რომ გაგვიზიაროთ. ვუთხრათ ჯერ მოდით მაყურებელს რომ ჩვენ გვაქვს მედიაციაში პროფესიული სტანდარტი რომლის საფუძველზეც და ევროკავშირს დიდი მადლობა ამისთვის ჩვენს საერთაშორისო მხარდამჭერ დონორ ორგანიზაციას გაეროს განვითარების პროგრამის ფარგლებში მათ მოგვახმარეს ექსპერტები რომელთა მხარდაჭერით ჩვენ პროფესიაში შემოსვლის სერტიფიცირების წესი გავწერთ. პირველი სკური არის სასწავლო კომპონენტი, ეთქვეს 60 საათი რაც აღნიშნეთ, ხო? ეს არის ის მინიმალური სტანდარტი. თუმცა შეიძლება უფრო ხანგრძლივადიანი ტრენინგიც გაიაროს მომავალი მედიატორობის მსურველმა, მაგრამ მინიმალური არის გაჯერებული თეორია და პრაქტიკული უნარების გამოვლინების, ემოცირების უნარების, ჩვევების გააზრებაზე და გაწაფვაში სასწავლო კომპონენტი. მე ხდება როლ თამაშებში შემოწმება, რაც თქვენ აღნიშნეთ. და ასევე ხდება შემდგომ პრაქტიკული დაკვირვება სამედიაციო პროცესზე. ანუ ჩვენ გვაქვს სისტემა, რომელიც თეორია და პრაქტიკაში უკვე კარგად გარკვეულ პიროვნებას გვაძლევს პროფესიაში. შემოდის ახლა. რას ფიქრობთ, როგორც პროფესიაში ახალი წევრი, ახალი თაობის წარმომადგენელი, რას ფიქრობთ მედიატორთა ასოციაციის სერტიფიცირების წესზე, რამდენად ეფექტურ მოდი ასე ვთქვათ და ხარისხზე ორიენტირებული პროცედურები არის ამ შემოთავაზებული, იმიტომ რომ თქვენ და მე საზოგადოებას უნდა ხომ ეს ნდობა.
ჩვენ პროფესიულ უნარებს აღმაყოფილებთ კვალიფიკაცია გაქვთ რომ განდონ ულაპარაკება ორმო ხარე და აი ამ კუთხით რაღაც პასუხობს მათ შორის ალბათ დიდ საზოგადოებრივ ინტერესს და მოთხოვნას რომ მათ პროფესიაში დახვდეთ კვალიფიციური ადამიანები ანუ მეორე კუთხითაც შეხედეთ. ხომ არ არის რაღაცა კუთხე ძართულია. ახალთაობას ხომ არ აფიქრებინებს რომ რამდენი პროცედურა იდეაში არ არის ბევრი პროცედურა. ხო, ყველა პროფესია სამწინა ფიგურები აქვს. მაგრამ ეს პროფესია აზრი როგორც ახალთაობის წარმომადგენლის როგორია. ზოგადად ნების მერ დიდი მადლობა ძალიან საინტერესო შეკითხვისთვის. რასაკვირველია, როგორც ნებისმიერ სხვა პროფესიას, მედიატორის პროფესიასაც ჭირდება გარკვეული მომზადება, ხომ? ეხლა შეიძლება ერთი შეხედვით მარტივი ჩანდეს, თუმცა ეს ასე არ არის, როგორც კი პრაქტიკულ кейსებს შევეხებით, ხომ? რეალურად ეს გადამზადების პროგრამა იმდენად მნიშვნელოვან სამ საფეხურს მოიცავს, ნებისმიერი ერთის ამოგდება ამ სისტემიდან იქნება ჩემი აზრით არაგონივრული და გეტყვით რატომ. ტრენინგი ემსახურება თეორიულ ცოდნას, რომელიც აუცილებლად ჭირდება ნებისმიერ მედიატორს. სიმულაციების როლური თამაშები არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ რეალურად უფრო კარგად ვიაზრებთ, როდესაც მხარე ვართ, რა განცდებია, რა ფიქრებია, როდესაც მედიატორი ვართ, რა განცდები და ფიქრებია და ეს როლური თამაშები უკვე გარკვეულ უნარჩვებს აუცილებლად აყალიბებს. და მესამე ეტაპი, რომელიც უკვე უშუალოდ დაკავშირებულია რეალურ მედიაციებთან, ეს არის უკვე პრაქტიკაში გატესტვა, ასე ვთქვათ, იმ უნარჩვების და ცოდნის, რაც ჩვენ მანამდე შევიძინეთ. ეს რეალურად როგორც ყველა სხვა პროფესიას, ისე ხა ჩვენ შეიძლება ვიფიქროთ, რომ მე მაგალითად როგორც იურისტ გარკვეული უნარები მაქვს პროფესიული შეძენილი და შეიძლება ვიღაცა მიფიქროს, რომ აი პროფესიული უნარები ისედაც მაქვს და ეხლა როგორც მედიატორიც რა თქმა უნდა გავამართლებ მოლოდინებს, თუმცა ეს ესე შეიძლება არ იყოს, იმიტომ რომ მედიატორის პროფესია თავისთავად კიდე უფრო მეტ უნარჩვებას მოითხოვს და უფრო სხვა პერსპექტივიდან შეხედვას, ვიდრე შეიძლება ნებისმიერ სხვა პროფესიის შემთხვევაში ხდება. შესაბამისად, ეს სამივე საფეხური გარკვეულწილად უკვე ამზადებს მედიატორს იმისთვის, რომ კონკრეტულ кейსებს გაუძღოს. ჩვენ ალბათ შემდგომში ვისაუბრებთ კიდეც დღევანდელი ვებინარის მსვლელობისას თვითონ მედიატორის მიმართ პროცესის დაგეგმვაზე და ასე შემდეგ. და რეალურად დავინახავთ იმასაც, რამდენად დიდი როლი აქვს მედიატორს თვითონ ამ პროცესში, ხო? შესაბამისად, გარკვეული დროის შემდეგ, ბატონო ირაკლი, შესაძლებელია, როდესაც რაღაცა პერიოდი გავა და შევძლებთ ამ პროცესზე დაკვირვებას, შეიძლება მივხვდეთ, რომ რაღაც არის ამაში შესაძლებელი და ეს განვითარების მანიშნებელია, რასაკვირველია, ხო? არაფერი არ არის სრულყოფილი, მით უმეტეს, როდესაც დასაწყის პროცესშია. შესაბამისად, გარკვეული დროის შემდგომ შეიძლება ამის გადახედვა მოხდეს და გარკვეული მოდიფიცირებებიც განვახორციელოთ ასოციაციის სახელით. თუმცა ამ ეტაპზე ვფიქრობ, რომ ის აბსოლუტურად პასუხობს იმ რეალურ საჭიროებებს, რაც მედიატორის დღის წესრიგში დგას. შესაბამისად, ამას მხოლოდ პოზიტიურად შევხედავ. თუმცა გარკვეულწილად დროში გაწელილი ნამდვილად არის, იმიტომ რომ ეს ტრენინგებიც, სიმულაციების და რეალური მედიაციაც გარკვეულ დროს მოითხოვს, რასაკვირველია და კალენდარულად ცოტა შეიძლება უფრო ვრცელი იყოს. ვიდრე ეს აპლიკანტს და მედიატორების მსურველს სურდეს, თუმცა ეს ნამდვილად საჭიროა. ან კარგი, დიდი მადლობა თქვენი აზრის გულწრფელად განზიარებისთვის. მე გამოგეხმაურები ქეთი, აბსოლუტურად გეთანხმები. ყოველთვის ყველა სისტემა სჭირდება დროდან დრომდე შეფასება, ანალიზი და მე ყოველთვის არ მომწონს, როცა ისა თუ ის დარგი იტყვის, რომ აი ყველაფერი მიღწეულია, ან არსებული ისე მოშვაობს, რომ არ ექვემდებარება გადახედვას პირიქით. ვინც არ აკეთებს, ის შეცდომას არ უშვებს. ნამდვილად. ვინც არ აღიარებს, ის ყოველთვის შეცდომას უშვებს. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ჩვენი პროფესია ყოველთვის ცდილობზე იწდება, მე დარწმუნებული ვარ, რომ დროში და სივრცეში სწორ პოზიციონირება მოახდინოს. ამაში მნიშვნელოვანია მათ შორის წევრების აზრი, ახალი წევრების განსაკუთრებით მნიშვნელოვანია აზრი და ამ კუთხით ჩვენ ბევრს რა იმეც ვიტყვით, რომ გარკვეული თვალსაზრისით ამ პროფესიაში შემოსული სტანდარტებს კიდევ უფრო დაახვეწავთ. და მე ხარია, რომ თქვენ მიგაჩნიათ, რომ ამ ეტაპზე ის პასუხობ ყველა და მოთხოვნას. ნამდვილად ასე.
აკეთი ერთი მნიშვნელოვანი ნიუანსი თქვენ აღნიშნეთ იგივე და მე ეგეთი დასკვნა გამომივიდა და მე ვიზიარებ თქვენ ხელვას რომ კარგი ადვოკატი მაინც თამინც არ უნდა ხონდეს განცდა რომ კარგი მედიატორი შეიძლება გახდეს ხო ისე როგორც ნებისმიერი სხვა პროფესია მოდი დავასახელოთ იგივე ფსიქოლოგი რომ არ ჩათვალოთ მარტო ადვოკატს ვახსენებთ კარგი არქეოლოგიც კარგი არქიტექტორიც ხო ნებისმიერი პროფესიის წარმომადგენელი შეიძლება გახდეს მედიატორი ვინც ამ მოთხოვნებს დააკმაყოფილებს ამ პროფესიაში შემოსვლის და თქვენ როგორც აღნიშნეთ ამას სხვა ცოდნა ჭირდება, ამონარიფის დაუფლება ჭირდება და რა თქმა უნდა, მე ამაში გეთახვები, თუმცა მე მინდა თქვენ ახლა როგორც იურისტის შეგახედოთ თქვენს როლზე, როგორც იურისტის და როგორც იურიდიული პროფესიის როლზე მედიაციაში როგორც წარმომადგენლების. ხო, ანუ თქვენ როგორც მედიატორი პროცესზე ყავთ მხარეები სამედიაციო პროცესის უგულესობა რა თქმა უნდა სესიას, სადაც ორი მხარე ცდილობს მოლაპარაკებას. თქვენ ფასილიტირებას სამხორციელებთ, ეხმარებით მათ რომ ინტერესები გამოკვეთონ მივიდნენ შეთანხმებამდე, თუმცა მათი გადასაწყვეტია ყველაფერი. და აი ამ პროცესში მოდით ახლა თქვენი თავი ერთი წამით ხოლმე როგორც მედიატორი უნდა რომ აღიქვათ და როცა უცხერთ და უყურებთ პროფესიის გადმოსახედიდან უკვე სხვა პროფესიის წარმომადგენლებს, დავუშვათ ამ შემთხვევაში, ხო? რამდენად მნიშვნელოვანი არის მედიაციაში იურისტების ჩართულობა როგორ წარმომადგენლების რაშთაბეჭდილება გრჩებოდ. და მეორე მხრივ რამდენად ზადარია, რომ გაწიონ ეფექტური წარმომადგენლის ფუნქცია იურისტებმა დღეს მედიაციაში. ამ მიმართულებითაც ალბათ არის გაწევები და ბევრი სჭირდება კიდე გადამზადება და თვითონ პროფესიას მოზადება და თქვენ როგორ უყურებთ როგორც ახალი პროფესიის წევრი ყველას იურისტების როლს წარმომადგენლების ფუნქციის განხორციელებისას. მე ვფიქრობ, რომ იურისტების როლი ძალიან მნიშვნელოვანია. როდესაც ისინი როგორც ადვოკატები წარმოადგენენ მხარეს, ვინაიდან ძალიან ხშირ შემთხვევაში, უმეტეს შემთხვევაში მხარე რეალურად მინდობილია თავის ადვოკატს, ხო, რომელიც მის საქმეს მართავს. შესაბამისად, თუ კი გარკვეულ შემთხვევაში მედიაცია და მხარეთა შორის მოლაპარაკება ეს მხარის ინტერესში შედის, თვითონ ადვოკატი უნდა იჭერდეს ამ პოზიციასაც, ჩემი აზრით, რომ გამომდინარე იქიდან, რომ ადვოკატი უნდა მოქმედებდეს კლიენტის საუკეთესო ინტერესებიდან გამომდინარე, ამ შემთხვევაში უნდა უჭერდეს მხარს იმ მოლაპარაკებას, რაც შეიძლება რომ მედიაციის პროცესში გამოიკვეთოს. მათ შორის მხარის ინტერესის გათვალისწინებით, ხო, ჩვენ ვიცით, რომ მედიაციაში მხარის ინტერესი გადამწყვეტია. თუმცა ეს რამდენად ასეა დღეს, ცოტა ვერ ვიტყვი ესე დანამდვილებით პოზიტიურად ვერ შევაფასებ, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად ამ საკითხზე სამუშაო აუცილებლად არის. ყველა, ეხლა ჩემ შემთხვევაში მე იურისტიც ვარ, ადვოკატიც და მედიატორიც, თუმცა ყველა ასე ნამდვილად არ არის, ხო? მედია ადვოკატებსაც სჭირდებათ გარკვეული სახის ინფორმირებულობა თვითონ მედიაციის არსზე და მე ვიცი, რომ ამ მიმართულებით გარკვეული ნაბიჯები იდგმება, ტრენინგდებიან სხვადასხვა სექტორის წარმომადგენლები, ხო? ანუ ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თვითონ ადვოკატებისთვისაც მედიაციის როლის და მნიშვნელობის გათავისებას, იმიტომ რომ ამ მიმართულებით ჯერ კიდევ სამუშაო ბევრია. მე ასე მიმაჩნია. თუმცა ვფიქრობ, რომ ადვოკატისთვის ეს ბარიერი არ უნდა იყოს. ანუ მედიაცია არ უნდა იყოს ცოტა ჭალებში ვიტყვი საშიში მექანიზმი ადვოკატისთვის, რომ მანდამაინც სასამართლოში არ უნდა წამე ქონია ასეთი შემთხვევაც, რომ სასამართლო მედიაციის შემთხვევაში ადვოკატებით ყოფილან წარმოდგენილი და ზოგჯერ არის ხოლმე ცოტა ეს უხერხული მომენტები, რომ თითქოს აი უფრთხიან მედიაციას. ზოგ შემთხვევაში, ყველა შემთხვევაში საბედნიეროდ არა. თუმცა ვფიქრობ, რომ აი ამ მიმართულებით, რომ არსი თვითონ მედიაციის მათთვისაც ძალიან გასაგები და მისაღები იყოს, ამ მიმართულებით ჯერ კიდევ სამუშაოა საკმაოდ დიდი მოცულობით. იმალობა მართლა თქვენი ძველი აზრისთვის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის რას ფიქრობთ მედიატორები სწორედ აი ამ მნიშვნელოვან მოთამაშეზე მედიაციის პროცესის წარმატების როგორიც არიან წარმომადგენლები მედიაციაში და გეთახმებით თქვა სიმართლე ამ მიმართულებით ბევრი აი გასაკეთებელი იმედია რომ ეს ყოველივე იქნება საფულო ჯამში ეფექტურად გახორციელებული. კეთი. ეს ძალიან საინტერესო და მოდი ასე ვთქვათ რთულ კითხვას დაგისვათ. უბრალოდ როგორ გუნიათ საზოგადოებაში მედიაცია იპოვებს ანდობას დღითიდღე და რა გამოწვევებია ან რა უნდა გაკეთდეს უფრო მეტი რომ
ჩვენ ამ მიმართულებით ნაბიჯები გადავთვალოთ. ჩვენ ვისაუბრეთ ბევრი სერტიფიცირების წესზე, რაც სამდოდის ერთ-ერთი ალბათ ძირითადობაა და მითხრობით. ნახეთ, ეთიკის კომისიამ ფუნქციონირება დაიწყო, ეთიკური სტანდარტების შემუშავდა, ესეც სამდოდის კუთხით არის გადადგმული ნაბიჯი. მალე 2022-ის 1 იანვრიდან განგრძობადი სავალდებულო პროფესიული განვითარების კურსები ამოქმედდება მედიაციაში, მედიატორებისთვის ესეც საზოგადოებას უნდა უჩვენდეს სანდოობას და თქვენ როგორ აკვირდებით, აი რამდენად იპოვებ სანდოობას და რა გამოწვევები ამ კუთხით, ან რა შეიძლება კიდე ამ კუთხით და ბევრი რამ შეიძლება, რა თქმა უნდა, თქვენი აზრით როგორია ზოგადად? დიახ, სანდოობას რაც შეეხება, მე ვფიქრობ, რომ ამ ორ წელწადში ძალიან ბევრი გაკეთდა ზოგადად. ცოტა გასაკვირად ბევრი, იმიტომ რომ ორი წელი საკმაოდ ცირე პერიოდია იმისთვის, რომ დიდ პროგრესზე ვილაპარაკო. თუმცა მე მინდა ვთქვა, რომ საკმაოდ სიამაყით, იმიტომ რომ მე სამ პატარა ოჯახის წევრი ვარ, რომ ძალიან ბევრი გაკეთდა. თვითონ მედიატორთა ასოციაციის მიერ და იმ ორგანიზაციების მიერ, რომლებიც მხარს უჭერენ საქართველოს მედიატორთა ასოციაციას და აი ამ რეფორმას და პროგრესს ქვეყნის შიგნით. სანდოობის თვალსაზრისით ეს ნამდვილად შესამჩნევი პროგრესია. ისეთი ადამიანებისგან ვესმის ხოლმე მედიაციასთან დაკავშირებული გარკვეული მსჯელობები, რომლებსაც საერთოდ არ აქვს შეხება არც იურისტის პროფესიასთან, არც დავაში არ ყოფილან, უბრალოდ აი უკვე ეს ხმა, ასე ვთქვათ, რომელიც ტრიალებს საზოგადოებაში, უკვე გარკვეულ შედეგს იძლევა. თუმცა, ახლა ბატონო ირაკლი, მინდა აღნიშნო ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, რომ შეიძლება ზოგადად საზოგადოებაში იყოს ინფორმირებულობა იმის შესახებ, რომ არსებობს მედიაცია, როგორც ასეთი და დავიშვიდობიანი მოგვარების გზა, ალტერნატივა სასამართლოსგან. თუმცა მეორე საკითხი მგონია კიდევ ის, თუ რამდენად იციან ამ საზოგადოების წევრებმა, რაში მდგომარეობს მედიაციის არსი. გულისხმობ წესებს, ეგრეთ წოდებულ წესებს და პრინციპებს, რომელიც მედიაციაში მოქმედებს. ანუ მედიაცია არ არის მხოლოდ როგორც ტერმინი და ზოგადი განმარტება მისი შინაარსის, რომ ეს არის ალტერნატიული საშუალება, არამედ ასევე როგორც მისი წესები. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ესეც ასევე იცოდეს საზოგადოების წევრებმა. სხვათაშორის ამას წინ ჰქონდა კერძო მედიაცია, რა თქმა უნდა დეტალებში არ შევალ, და იყო ესეთი მომენტი, რომ აბსოლუტურად გარეშე პირებმა ყოველგვარი რეკომენდაციის გარეშე უბრალოდ იცოდნენ მედი საქართველოს მედიატორთა ასოციაციის შესახებ და ამ მექანიზმის შესახებ. საიტზე მომძებნე, ანუ ამარჩიეს, ასე ვთქვათ, იცით ალბათ საზოგადოება მის გვისმენს, რომ ეს აბსოლუტურად ხელმისაწვდომია და გარეშე პირებს შეუძლიათ აირჩიონ მედიატორი და მედიაციის პროცესში ცოტა შესავალ ნაწილში წავაწყდე ესეთ მომენტს, რომ თითქოს მხარეს ჰქონდა გარკვეულწილად მოლოდინი იმისა, რომ გარკვეული როლი უნდა მეთამაშა როგორც ერთ-ერთი მხარის წარმომადგენლის. მე გარკვეული შესავალი დამჭირდა იმისთვის, რომ განმემართა თვითონ მედიაციის წესები რა არის და რომ მედიატორი არ არის მხარე, უბრალოდ ფასილიტაციას აკეთებს პროცესის, ეხმარება მხარებს საერთო ინტერესები იპოვონ, რაღაცა მესამე ალტერნატივა მოძებნონ და აი ამას გარკვეული ინფორმირებულობა სჭირდება. ანუ ხეთ ცოტა ვრცლად ვისაუბრე, თუმცა რომ შევაჯამო, სანდოობას ნამდვილად მოიპოვა და აგრძელებს საზოგადოებაში კიდევ უფრო მეტი სანდოობის მოპოვებას, ეს ამდენი აქტივობაც ამას ემსახურება მათ შორის. თუმცა არა მხოლოდ ტერმინის დონეზე, არამედ რაღაცა დროში ალბათ უკვე შინაარსის და წესების შესახებაც უფრო მეტი ინფორმირებულობა იქნება, რომ საზოგადოება უფრო მეტად იცოდეს თვითონ არსი და ფორმატი როგორია მედიაციის. შესაბამისად ვფიქრობ, რომ ამ მხრივ ძალიან დიდი პროგრესული ნაბიჯები გვაქვს და კიდევ ბევრია წინ, რასაც დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან წარმატებით დავძლებთ ასოციაციასთან ერთად. დიდი მადლობა ქეთი, მართლაც გეთანხმები. მიხარია, რომ ამ მიმართულებით გააქნა ფიქრი და კონკრეტული ამ შემთხვევაში იდენტიფიცირებული გააქვს საჭიროებები. ესე უნდა, პროფესიაზე ყველამ ერთად უნდა ვიფიქროთ და ეს ჩვენ მართლაც, და მე მიხარია, რომ თქვენ როგორც ახალი წევრი ამას ფაქტია კარგად იაზრებთ, ვართ ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზე ქვეყანა. ეს არის დიალოგის კულტურის დამკვიდრება ინსტიტუციონალურ დონეზე და ეს არც მომზადებული თვითონ არ გაგხვდება წინ.
და არც გამზადებული არ იქნება თუ ჩვენ არ შევქმნით და მე ვაკურთები რომ ბევრ შექმნაში მონაწილეობა არ უყარს. მე ჩვენზე არ საუბრობ. ზოგადად სუფრი. ზოგადად. დიახ. ყოველას გამზადებულ რეჟიმში გარკვეულ ამ შემთხვევაში პროცესებში მე ჩართვა უხარია. მაგრამ გამზადება უნდა და მე მიხარია რომ ჩვენს მაგალითზე, ჩვენი ქვეყნის მაგალითზე, ჩვენი პროფესიის მაგალითზე არის თაობა მოდის რომელსაც მიაჩნია რომ ეს ერთად უნდა გაკეთდეს და მივიღოთ ამ ყველაფერში სწორი მონაწილეობა. მადლობა თქვენ და წარმატებები ამ მიმართულებით. მადლობა. ერთი რაც თქვენ გააჟღერეთ და მე მიხარია რომ გვისმენენ და გვიღურებენ და ძალიან თამდები კითხვა შემოვიდა და ჩოპოლუთის ვრთავთ ამ გარე კითხვებს რომ ეს ყველაფერი კეთდებით ის საზოგადოებისთვის და მათ რა თქმა უნდა პატივიც უნდა ვცეთ და მეორე მხრივ მივაწოდოთ ინფორმაცია კითხვაზე პასუხი. აი ძალიან საინტერესო შეკითხვა შემოვიდა თქვენ ახლა ბევრი ისაუბრეთ კეთი იურისტების როლზე ისევე როგორც თუნდაც იურისტის მხრიდან მედიატორის სტატუსის მიღების შესაძლებლობა და კითხვა ეხება შემდეგ საქართველოში რამდენად არის ინტერესი არა იურისტების მხრიდან მედიატორის სტატუსის მოსაპოვებლად. რას ფიქრობთ თქვენ, რა ტენდენციებს აგვეგდებით? ძალიან გულწრფელი რომ ვიყო. მე რო რამდენადაც ვარ ინფორმირებული, მედიატორების უმრავლესობა არიან იურისტები. და სხვათა შორის საზოგადოების აზრთან დაკავშირებით აუცილებლად უნდა თქვა, რომ როდესაც ვამბობ ხოლმე რომ ვარ მედიატორი, ყოველთვის ასოციაცია აქვს ხოლმე იურისტის პროფესიასთან. რომ როცა ვამბობ რომ არა იურისტი შეიძლება რომ იყოს მედიატორი, ყოველთვის უკითხავ მე, იმიტომ რატომღაც ამას უკავშირებენ იურისტის პროფესიას. ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებითაც ალბათ ცნობიერების სამაღლებლად გარკვეულად სამუშაოა, იმიტომ რომ ჩვენს მედიატორთა კორპუსში, ასე ვთქვათ, არიან ფსიქოლოგებიც, თუმცა ალბათ ცირე ნაწილი, დიდი ნაწილი არიან უფრო იურისტები. და რეალურად ეს სტატისტიკაც იმას გვაჩვენებს, რომ რატომღაც მედიატორის პროფესია ასოცირდება იურისტის პროფესიასთან. ვფიქრობ, რომ არის ეს დეფიციტი პოპულარობის მიმართულებით არა იურისტებში, ალბათ არის საზოგადოებაში ასეთი აზრი დამკვიდრებული, რომ მედიატორი აუცილებლად იურისტი უნდა იყოს და ეს განაპირობებს გარკვეულად გამომდინარე იქიდან, რომ დეტალური ინფორმირებულობა არ არის მათთვის, რომ ინფორმაცია არ აქვთ ასე სიღრმისეულად მიწოდებული. რეალურად ეს შეხვედრაც ხო მათ შორის ამას ემსახურება, რომ რა შეიძლება ღიად და მეტ ადამიანს მივაწოდოთ ინფორმაცია მედიატორის პროფესიასთან დაკავშირებით, ხო? შესაბამისად, გარკვეულ დროში ალბათ რაღაცა შედეგები ამხრივ გვექნება, თუმცა მე ვფიქრობ, რომ არა იურისტებში ნაკლებად პოპულარულია იმ სტერეოტიპის გამო, რომ საზოგადოებაში მიჩნეულია ასეთი აზრი, რომ იურისტი, მედიატორი აუცილებლად უნდა იყოს იურისტი, თუმცა ეს ასე არ არის და სადაც შემიძლია ხოლმე რომ ხმა მივაწვდინო ადამიანებს, ვისთანაც მე მაქვს კონტაქტი, ყოველთვის ვამბობ, რომ არ არის იურისტი ისტობა აუცილებელი იმისთვის, რომ გახდეთ მედიატორი. დიდი მადლობა კეთი თქვენი ხედვის გაზიარებისთვის. მართლაც კიდევ ერთხელ ვუთხრათ ჩვენს მაყურებელს და მართლაც მათთვის კეთდება თუნდაც ამ თუკი და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა CID-ის სისტემის მენეჯმენტს, რომ რა თქმა უნდა პროფესია მედიატორი მე თავშიც აღნიშნეთ, ჩამოთვალე სხვა პროფესიები, არქიტექტორი, არქეოლოგი, უტრირებას ვახდეთ ექიმი, თუნდაც დავარიცხოთ ყველა ყველა პროფესიის საკუთარი საშუალება თუ ინტერესი აქვს რა თქმა უნდა. და ეს მნიშვნელოვანი არის თქვენ სწორედ აღნიშნეთ იგივე ამ სერტიფიცირების პერიოდში ერთი ძალიან საინტერესო წინადადება თქვით რომ გვიძლევა აქვს საშუალება რომ გავიაზროთ რამდენად ჩვენ ეს გვაინტერესებს ან რამდენად ეს ჩვენ შეგვიძლია ხო შეიძლება სურვილი ერთიანი მეორე მაგრამ სწავლის პროცესში აღმოვაჩინოთ რომ ეს ჩვენი არ არის ასეთი წყდება ხო ასე რომ ესე ძალიან მნიშვნელოვანი მიგნება გკითხეთ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და რა თქმა უნდა არა იურისტების მიმართულებით საცნობადობის გასწრების თვალსაზრისით არის ბევრი აქტიობა უკვე განხორციელებული და ბევრი რა თქმა უნდა კიდე განსახორციელებელი და ამას წინ რა თქმა უნდა არაფერი და ვერაფერი აღუდგება ის გაკეთება თავის თავად. კიდე ერთი კითხვა მაქვს თქვენთან. როგორ გგონიათ ახლა ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ ნაწილობრივ ამ საკითხზე, მაგრამ აიც უნდა დავაზუსტოთ. პოპულარობით თუ სარგებლობს ინტერებში ვინც პოტენციურად წარმოადგენს მომავალ მედიატორებს ეს პროფესია. ახლა თქვენ აღნიშნეთ მათ შორის, რომ ძირითადად იურისტებთან შეხებლობა ხო თქვენი პროფესიიდან გამომდინარე. ხო მე გიდასტურებ, ბევრი იურისტი არის მედიატორი და ეს არ არის მხოლოდ ქართული
არსებული რეალობა ამერიკის მაგალითი შეგვიძლია მოვიშველიოთ, თუნდაც ევროპის და აზიის ქვეყნებშიც არაერთ განვითარებულ სახელმწიფო შემიკვი ამ კონტინენტიდან წარმოდებული არის თავისი აღნიშნული რეგულირების მექანიზმი და თითქმის ყველგან პრევალირებენ იურისტი განათლებით და პროფესიით მედიატორები. თუმცა ეს რა თქმა უნდა არნიშნავს იმას, რომ სხვა პროფესიის წარმომადგენლებს ამის საშუალება არ აქვს და ჩვენ ქართულ რეალობაში ყავს გეთანხმებით ძალიან კაი ფსიქოლოგები, კონფლიქტოლოგიც ყავს, ხო? და ასე შემდეგ. ანუ ისე თქვა მინდა. თქვენს გარემოცვაში დიდწილად ალბათ იურისტებში შეიძლება ვთქვით, თქვენ ნამდვილად უსწრებთ. რამდენად პოპულარული არის ეს პროფესია და რატო უსვა მაგას ხალხს, იმიტომ რომ თქვენ სერტიფიცირების სტანდარტები, რაზეც ისაუბრეთ გადაცემის დასაწყისში, ამ სერტიფიცირების სტანდარტების საფუძველზე 20-21-ში დაახლოებით 200-მდე აპლიკანტმა მოგმართა უკვე პროფესიას და გაიარეს ზოგმა სულაც უკვე კიდე გადისამ სერტიფიცირების მესამე ეტაპს 20-21-ში დარწმუნებული ვარ. იგივე საგაზაფხულო და შემოსაშენებლო მიღებაზე იქნება ინტერესი. და ეს ერთი მხრივ მანიშნებელია იმის საკვარი, პოპულარული და მოთხოვნა იზრდება. ოღონდ ინტერესი იზრდება, მოდი ასე ვთქვათ. ინტერესი იზრდება. რომ საპატივცემულო სანდო პროფესიის მანდიან უირვოს ხალხმა. რაც კარგია. და თქვენ როგორ აკვირდებით? ქვენს გარშემო, როგორც ახალი თაობის ერთ-ერთი წარმომადგენელი, რამდენად პოპულარული ხდება ნახვიშული მიმართულება. ახლა უკვე არა როგორ წარმომადგენლები, არამედ როგორც მედიატორის სტატუსის მიღების მსურველთა შესახებ ვკითხულობ. დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. ვფიქრობ, რომ საკმაოდ იზრდება გამომდინარე იქიდან, რომ ალბათ ძალიან დიდი ფაქტორია თავად კანონი, რაც მიღებული იქნა და ძალაში შევიდა 2020 წლიდან მედიატორთა ასოციაციის შექმნა, რომლის გუდის ქვეშაც ეს პროცესები მიმდინარეობს, გარკვეული წესები, რომელიც შეიქმნა, ანუ ამას იმდენად მნიშვნელოვანი სახე მიეცა, რომ უკვე საზოგადოების ნაწილი უფრო ასე თქვა სერიოზულად ეკიდება ამ საკითხს და უფრო მეტია ინტერესი. და ხშირად ხვდებით, ეხლა ჩვენ რო შევადაროთ მსურველთა რაოდენობა ალბათ გასულ წლებში, იმასთან შედარებით თვითონ ამას სტატისტიკაც გვიჩვენებს, რომ მნიშვნელოვნად გაზრდილია და ვფიქრობ, რომ აი რაც უფრო მეტად იგებენ ადამიანები ამ პროფესიის შესახებ, მით უფრო მეტად აინტერესებთ უკვე რაში მდგომარეობს პროფესიის არსი და როგორ მოხვდნენ ამ პროფესიაში. ისევ და ისევ მივდივართ ინფორმირებულობასთან, რასაკვირველია და ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ თვითონ ამ პროცესში როგორც კი მოხვდებიან და ზოგადი ინფორმაციას გაიგებენ ხოლმე ამასთან დაკავშირებით, ღვივდება მათში ეს სურვილი, რომ მიიღონ მონაწილეობა და მინიმუმ ჩვენ უკვე აღნიშნეთ, რომ შეიძლება პროცესში დაარწმუნდეს, რომ ეს მისია არ არის, თუმცა მინიმუმ დატესტოს საკუთარი თავი, რომ გაიგოს რამდენად კარგი, ну კარგი და ცუდი ცოტა პირობითი ცნებებია, მაგრამ რამდენად შეიძლება, რომ მათგან, რამდენად ორგანულია მათთვის, რომ მედიატორები გამოვიდნენ, ასე ვთქვათ, ამ პროფესიაში ჩაერთონ. შესაბამისად, ეს ძალიან შესამჩნევია პოპულარობის გაზრდა, იმიტომ რომ ადამიანებს, იურისტებს და მათ შორის არაიურისტებს ეს ალბათ გარკვეულწილად აი ამ კამპანიებმაც განაპირობა და ამ აქტივობამ, რაც კეთდება მედიაციასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ამ აქტივობებმა მოიცვა უფრო მეტი ადამიანი და საზოგადოების ნაწილი. შესაბამისად, ინტერესი და მოთხოვნა პროფესიის მიმართ აშკარად მზარდია. თუმცა ისინი უკვე შემდგომ პროფესიაში ამ ეტაპების გავლის პროცესში უფრო მეტად დაადგენენ და დააზუსტებენ თავიანთ ინტერესს პროფესიის მიმართ. ვფიქრობ, რომ პოპულარობა ცალსახაა, სანდოობა პროფესიის მიმართ, ინტერესი პროფესიის მიმართ ცალსახად გაზრდილია, ვიდრე თუნდაც იმ პერიოდში, როდესაც მე დავიწყე ამ პროცესებში ჩართვა, ეს 2018 წელი დაახლოებით, და მაშინ კანონიც არ არსებობდა, სხვათა შორის არა თუ ასოციაცია. შესაბამისად, აი შემიძლია ვთქვა, რომ ბევრად წინ არის უკვე პროფესია პოპულარობით ამ თვალსაზრისით. დიდი მადლობა ასევე თქვენი გულწრფელი მოსაზრების გაზიარებისთვის. კეთი, მოდით მეორე მხრიდან შევხედოთ უკვე საკითხს. მე მიხარია, რომ თქვენ მიგეჩნიათ, რომ იზრდება ინტერესი ამ პროფესიისადმი და კარგია
რომ პროფესიის დღეც აღინიშნება, უკვე მეორე დაგვნიშნება. რაც ასევე ნიშანდობლივი არის და კიდევ უფრო ხელს უწყობს პროფესიის შესახებ ცნობადობის გაზრდას. მოდით უკვე შევხედოთ ჩვენ, აი თქვენ მე განიხარდა, რაც თქვენ აღნიშნეთ, არ ვიყავი ინფორმირებული და თავისავდა ხა კერძო მედიაციის ფაქტები, ყველა კერძო მედიაციის და გაიბონ მედიატორის ამ შემთხვევაში პირადი გამოცდილება არის და შემდგომ უკვე საქმის წარმოება და გამიხარდა რომ თქვენ უკვე გაქვთ იგივე კერძო მედიაციაში კონკრეტული შემთხვევა და ეს ნიშნავს იმას რომ თქვენ როგორც ახსენეთ და აღწერეთ ხო ადამიანებმა ფაქტია რომ მოიძიეს იდეის გარშემო წესები, მოიძიეს სწორი პროცედურით ორგანიზაცია და მისი წევრები, მოახდინეს იდენტიფიცირება და მერე ხელმა წარფერი არის შეუშალა რომ თქვენთან პირდაპირ კომუნიკაცია მოიხდინათ და მედიაციით დაერეგულირებინათ საკუთარი კონფლიქტი და გაუგებრობა დაგვრქვათ. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ თვითონ მედიატორისადმი რომ იზრდება ინტერესი გასაგებია პროფესიისადმი და თვითონ პროცესისადმიც იზრდება გამოდის ინტერესი და ცდილობენ უკვე მომდევნო მხარეები, რომ ამ მექანიზმს მიიღონ. ამაში თუ მეთანხმებით და ამას თუ აკონდებით და ხედავთ. ე აბსოლუტურად გეთანხმებით და მოყვებით ამ შეხვედრაში. თვითონ ვერც ერთი, რა თქმა უნდა, ჩვენი პროფესიის წარმომადგენლები ვართ და ჩვენ როგორც მოქმედებთ, როგორც მედიატორები, შესაბამისად, რაც პროფესიულ ღირსებასაც ვიცავთ და წარმოვადგენთ, ხო? ჩვენი მეშვეობით იქმნის ადამიანის შთაბეჭდილებას მედიაციის შესახებ. თუმცა მედიატორებს ერთი საკითხი და თვითონ პროცესი იმდენად კომფორტულია, როდესაც ადამიანები იგებენ მედიაციის პლუსების შესახებ, მათთვის ეს უკვე იმდენად კომფორტული ხდება, რომ ძალიან დადებითად აისახება მათი ჩართულობა ამ პროცესზე. ეხლა ეს რო განვასხვაოთ მედიაციას ვეძახით ალტერნატიულ საშუალებას, ხო, დავის გადაწყვეტის ალტერნატივას სასამართლოსთან. სასამართლო როგორც წესია, ხა, საუკუნეების მანძილზე დიდი პოპულარობით სარგებლობს, ხო? იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც კონფლიქტში არიან, პირველი რაც ახსენდება თავის კონფლიქტის მოსაგვარებლად, ეს არის სასამართლო, ხო, ეს ასოციაცია არსებობს, ხო, ჩვენს გონებაში. თუმცა როგორც კი მათ ვაწვდით ინფორმაციას მედიაციის შესახებ, აი მე თვითონ ვგრძნობ ხოლმე მედიაციის პროცესში რამდენად ნდობით არიან განწყობილი თვითონ პროცესის მიმართაც, არა მხოლოდ მედიატორის. იმიტომ რომ ამ პროცესს ძალიან ბევრი პლუსი აქვს და მოდით ვუთხრათ ქეთი. აუცილებლად უნდა ვუთხრათ და უპირატესობები ახასიათებს მედიაციას, რომელიც მას განასხვავებს როგორც თქვენ როგორც აღარჩევთ ტრადიციული დავის რეგულირების მექანიზმებთან, ისევე როგორც თუნდაც სხვა დავის ალტერნატიული მექანიზმებისგან, ხო, თუნდაც არბიტრაჟისგან და ასე შემდეგ. რა არის ეს უპირატესობები, რაც განაპირობებს მედიაციის პროცესისადმი ინტერეს და მომართვიანობას მხარეებს? ეხლავე მოგახსენებთ ამ საკითხთან დაკავშირებით, როდესაც ჩვენ მედიაციას ვიწყებთ, პირველი, ერთ-ერთი პირველი, რასაც განმარტავთ, ეს არის მედიაციის ფორმატი, ხო? მხარეებს ვატყობინ. ესეც ხო, ასე ვთქვათ, მედიაციის პროცესის ნაწილია. მათ ვაცნობთ ინფორმაცია, ფორმატს გავაცნობ. ძალიან მნიშვნელოვანია რამდენიმე დადებით ხარეს გამოვყოფ მედიაციის პროცესისა, რაც ჩემთვის ძალიან ღირებულია პირადად. ეს არის ფორმატის თავისუფლება. მოდით აქედან დავიწყოთ. მედიაციის ფორმატი არის ბევრად თავისუფალი ვიდრე სასამართლოსი, ვიდრე თუნდაც არბიტრაჟის. მედიაციის პროცესში იმდენად დიდი თავისუფლება ენიჭებათ ხარეებს. პირველი ის, რომ ნებისმიერ დროს შეუძლიათ, რომ მიიღონ გადაწყვეტილება, შეწყვიტონ თუ განაგრძონ მედიაცია. მედიაციის პროცესში შეიძლება ჩატარდეს აბსოლუტურად დაუძაბავ და ხარეთათვის კომფორტულ გარემოში, რასაც სხვა შემთხვევაში ვერ ვნახავთ, ხო? ძალიან ხშირად მინდა აღვნიშნო, რომ ხარებს არ სურთ, აი არაერთი შემოხვედრია ესეთი შემთხვევა, რომ ხარები არიან გარკვეულ დაძაბულობაში, თუმცა სასამართლოში წასვლა მათთვის გარკვეულ ემოციურ ბარიერს წარმოადგენს, იმიტომ რომ რაღაცა დაკავშირებულია სტრესთან, გაწერილ საქმესთან, რაღაც დროში გაწერილ საქმესთან, გარკვეულ ხარჯებთან. შესაბამისად, ხარებს უნდა აი რაღაც მარტივად მოლაპარაკებადია თითქოს, მაგრამ ვერ ახერხებენ ამას და მაინც არ მიდიან სასამართლოში და რაღაცა სხვა მექანიზმს ეძებენ და ზუსტად ამაზეა მორგებული მედიაციაც, რომ
მხარეებს თავაზობს აბსოლუტურად სტრესისგან თავისუფალ გარემოს ფორმატს. თვითონ მხარეები მედიაციის არ სიცხო ამაში მდგომარეობს, რომ თავად მხარეები არიან გადაწყვეტილების მიმღები პირები და არა მედიატორი. ესეც მათთვის ძალიან საინტერესო მომენტია, რომ თვითონ მართავენ, ასე ვთქვათ, პროცესს. თითქოს მედიატორი მართავს, მაგრამ გარკვეულწილად აი ამ გადაწყვეტილებებზე გავლენის მომხდენი პირები ესენი არიან. მათვის ნაკლები სტრესია, ნაკლები დანახარჯია, როგორც ემოციური, ასევე ფინანსური. ის მომენტი, რომ ჩვენ ამას მედიაციის დასაწყისშიც უხსნით, ხო, მე გითხარით კიდევაც დღევანდელი ვებინარის სრულობისას, რომ ეყოფილა შემთხვევა, რომ ხარეს უთქვამს, რომ ხა თქვენ როგორც კვალიფიციური იურისტი იმედია, აი აუხსნით ამას მეორე მხარეს და მე ამ დროს მაქვს პასუხი, რომ მე ვარ პროფესიით იურისტი, თუმცა აქ მე არც მხარეს არ წარმოვადგენ და არც გადაწყვეტილების მიმღები არ ვარ. მე გეხმარებით თქვენ, რომ მიიღოთ გადაწყვეტილება. ანუ ესეც მათთვის ძალიან კომფორტული მომენტია, რომ გავარკვიოთ პირველ რიგში მედიატორებმა ამის არსში, რაც ჩვენ აუცილებლად განვახორციელოთ მედიაციის დროს და თავად არის, როდესაც ამას იაზრებენ და არიან გადაწყვეტილების მიმღები პირები, მათთვის ეს ძალიან დიდი სარგებელია, ასე ვთქვათ. ისინი პოულობენ ძალიან ხშირად არის ხოლმე, რომ ვიცით ახლა ჩვენ ხშირი ასეთ შემთხვევები, რომ დავა არის ერთ საკითხსა და ამის უკან იმალება მეორე. ანუ რეახან ახლა პირად იწყენა რაღაცა, აი უნდა რომ მეორე მხარე უბრალოდ მოუხადოს ბოდიში ან აგზნობინოს, რომ წუხს ამ საკითხთან დაკავშირებით და არის ხოლმე, რომ მესამე ალტერნატივა ჩნდება ამ მედიაციის პროცესში. ანუ არა ის, რა პოზიციებითაც ისინი მოვიდნენ მედიაციის პროცესზე, რომ თითქოს ცოტა ესეთ შემტევ პოზიციებში იყვნენ, შემდგომ ისინი იცლებიან ხოლმე ამ ემოციური ნაწილისგან, როდესაც მედიაციის პროცესი მიმდინარეობს და მე როგორ ფიქრობენ, საერთო ინტერესები რა არის და შესაძლოა ის პოზიციები, რა პოზიციებითაც ისინი მოვიდნენ, ცოტა გვერდზე გადადონ და რაღაცა მესამე ალტერნატივაზე იფიქრონ, ასე თქვა, რაც უფრო მეტად ორივე მხარისთვის მისაღებია. ეს თავისუფლება, გადაწყვეტილების მიღების თავისუფლება, იმდენად დიდი ემოციური სარგებელია მხარეთათვის, რომ ეს ცალსახად ძალიან დიდ პლუს წარმოადგენს მედიაციის პროცესისთვის. და საერთო ჯამში, აი ეს ხარშ ეფექტურობა, თუნდაც სტრესის და ნერვიული ნერვებთან დაკავშირებული სტრესთან დაკავშირებული საკითხის უკან მოტოვება და მედიაციის სივრცეში ერთად დაშდომა ძალიან დიდ, როგორც ძალიან კეთილშობილურ მიზანს ემსახურება და აი მართლაც რომ შვიდობიანად დავის მოგვარებას და ეს ცალსახად არის. ვფიქრობ, რომ საზოგადოებისთვისაც ეს მესიჯია კიდევ კარგად, უფრო მეტად და ფართოდ მისატანი, რამდენად დიდი პლუსი აქვს მედიაციას, თუნდაც სასამართლოსთან შედარებით და რამდენად კომფორტულია მედიაციაში. არის ხოლმე შემთხვევები, რომ აი ერთმანეთთან კონფლიქტურ სიტუაციებში იმდენად, რომ აი პიროვნულ დონეზე რო ხოლმე კონფლიქტი გადასული, რაღაცა მშვიდობიანად დაშორებიან ერთმანეს და ესეც ძალიან, იმიტომ რომ ამ პირად ურთიერთობას ხო გარკვეულწილად ნერვებთან დაკავშირებული რესურსი მიაქვს, ხო, და შესაბამისად როგორც კი ისინი უკვე მშვიდობიან ტალღაზე გადაიყვანენ ხოლმე ურთიერთობას, ესეც ძალიან დიდი დამსახურება არის თვითონ მედიაციის. შესაბამისად, მედიაციას აქვს გარკვეული ტიპის ძალიან დიდი დადებითი მხარეები, რის გამოც მხარეებს ნამდვილად უღირს და ურჩევნიათ, რომ აირჩიონ ეს ალტერნატივა. მედიაცია ხო უალტერნატივოა. ჩვენ ხო ასე საუბრობთ ხოლმე, რომ მედიაცია ასეთ შემთხვევაში ნამდვილად უალტერნატივოა. მადლობა, მე მიხარია გისმენთ იაბუნები, თორსა ასეთ კარგს ამბობენ, თორსა რეალისტურს, რა თქმა უნდა, მედიაცია. აბსოლუტურად რეალისტურს, ჩემი პირადი დაკვირვებითაც ასეა და ძალიან ხშირად აი მე გითხარით კიდევაც საუბრის დასაწყისში, რომ მას შემდეგ რაც აი მედიაციას პირველად შევეხე და 2018 წელს ტრენინგები გავიარე, იმის მერე სულ ამას ვაკვირდები სხვათა შორის. აი კონფლიქტურ სიტუაციებს და ვცდილობ, რომ უფრო მშვიდობიან ტალღაზე გადავიყვანო ურთიერთობები და როგორც დასაწყისში ვთქვი, ეს არ არის მხოლოდ პროფესიული სამეცნიერო ნაწილი, ეს ცხოვრების წესიც არის და ამას უკვე ჩვენს პირად და პროფესიულ ყოველდღიურ ცხოვრებაში ვნერგავთ. კეთილი, დიდი მადლობა, თქვენ იმდენი საინტერესო თქვით, რომ თავს უფლებას მივცემ რამდენიმე
მოკლე რეზუმეს გავაკეთებ, რომ პირდაპირ ეს მესიჯები კარგად მივიტანოთ სვენებამდე. ანუ ჩვენ თანხდებით, თუმცა მხოლოდ ჩვენ არა და სოფლიო საზოგადოება თანხდება, რომ მედიაცია უალტერნატივოა. მეთანხმებით, ხო? აბსოლუტურად. მათ შორის შარლ მიშელმა მოგვიწოდა და შეგვახსენა ამის შესახებ და ჩვენ ვუსმენთ ევროპელ კოლეგებს და მეგობრებს. ეს ერთი. რამდენადაც გავიგე და ჩვენ შეგვიძლია ვუთხრათ მაყურებელს, რომ მედიაციის პროცესი არის არაფორმალური პროცესი, დაცლილი ფორმალიზმისგან, ბიუროკრატიული ნაწილისგან და მხარეებს ამაში ეს ეხმარება, რომ იყვნენ მეტად რელაქსირებული და პროცესისადმი გაუჩნდეთ უფრო მეტი ნდობა და განცდები ის მათი პროცესია, მასია, ხო? ნამდვილად ასე. ამ პროცესში მხარეები მოქმედებენ ნებაყოფლობითობის პრინციპიდან გამომდინარე, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ისინი იწყებენ, იღებენ გადაწყვეტილება და ნებისმიერ დროს შეუძლიათ შეწყვიტონ, თუნდაც მიაღწიონ შეთანხმებას ან არ მიაღწიონ. ნამდვილად ასე. ამ პროცესში რაც ყველაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თქვენ აღნიშნეთ არის ის, რომ თავად იღებენ გადაწყვეტილებას, განსხვავებით სხვა დავის რეგულირების მექანიზმებისგან. ეს არის ტრადიციული ფორმალური პროცესი თუ დავის გადაწყვეტის ალტერნატიული ისეთი მექანიზმი, როგორიც არის მაგალითად არბიტრაჟი. აქ თვითონ იღებენ გადაწყვეტილებას, ხო? ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაც თქვენ აღნიშნეთ არის ის, რომ მხარეები არ არიან შეზღუდული რაიმე ამ შემთხვევაში კონკრეტული დავის დასრულების რაიმე რეცეპტით და ალტერნატივების ზღვა აქვს, რაზეც უნდა შეთანხმდნენ, თავარია შეთანხმდნენ და იყოს ინტერესი კვეთა. ხო, სწორად გავიგე რა თქმა უნდა. ნამდვილად. ახალ ალტერნატივებს პოულობენ, იმდენად შემოქმედებით პროცესში გადადის ეს აღნიშნეთ, რომ ნაკლები დრო ეხარჯებათ მხარეებს მედიაციის გზით დავის რეგულირებისთვის, ვიდრე დავის სხვა გადაწყვეტის მექანიზმებს. ასეა, ხო? ასე არის ნამდვილად. ნაკლები ემოციური ადამიანური რესურსი ეხარჯებათ და ალბათ ამაში ის იგულისხმებთ, რომ რეალურად მედიაციაში თუ ჩვენ მივახცევ შეთანხმებას, ჩვენ აღარ დავხარჯავთ ამ დროს, რაც გვეზობება და ამ დროის ხარჯზე ჩვენ თავს უფრთხილდებით და ერთმანეთთან ურთიერთობას უფრთხილდებით. რა თქმა უნდა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელ დღეს განსაკუთრებით. კიდევ ბევრი რამ აღნიშნეთ, თუ ერთი გამახსენდა კიდევ, ეს არის ნაკლები ხარჯი, ფინანსური. ფინანსური ხარჯიც ნაკლები არის მედიაციის პროცესისთვის. ასეა, ხო? ასეა, ნამდვილად. მე მგონი მედიაცია უნდა სინჯოთ. ნამდვილად უალტერნატივოა ბატონო. ამდენ სიკეთეს უახასიათებს ამ პროცესს, რა თქმა უნდა, ყველა მინიმუმ ეცდება, რომ მედიაციის გამოყენებით დაარეგულიროს და. დიდი მადლობა. კეთი, ჩვენ ამ საუბარში 1 საათი კი გაგვივიდა, ბევრია კიდე რა თქმა უნდა სასაუბრო, მე მინიმუმ თქვენ ამ ჩართულობისთვის და ბოლოს ასეთი კითხვით დავასრულებდი თქვენთან კომუნიკაციას. დღეს ახალია ეს პროფესია. პროფესიული გაერთიანებაც მხოლოდ 2 წელს არის და რას უსურვებთ თქვენს თქვენ ახალ პროფესიაზე, პროფესიულ გაერთიანებას და დარგს სამომავლოდ? ვუსურვებ, როგორც უკვე აღნიშნე, 2 წელს არის ასოციაცია, თუმცა ძალიან ბევრი ნაბიჯი აქვს უკვე გადადგმული წინ და ამას ჩვენ ვხედავთ ყოველდღიურობაში. ვუსურვებ კიდევ უფრო მეტ აქტიურობას, ჩართულობას და ვუსურვებ, რომ რა შეიძლება მეტმა ადამიანმა, რამდენადაც ეს შესაძლებელია, ნაკლებ დროში გაიგოს მედიაციის შესახებ, გაიგონ რამდენად უალტერნატივო მექანიზმი არსებობს და ისარგებლონ მედიაციით. ჩემს კოლეგებს ვუსურვებ ძალიან ბევრ წარმატებულად დასრულებულ საქმეს, მხარეთა სასარგებლოდ მშვიდობიანად დასრულებულ საქმეებს და უფრო მეტ აქტიურობას და ჩართულობას. კეთი, დიდი მადლობა თქვენ იმისთვის, რომ ფიქრობთ მედიაციის განვითარებაზე, დიდი მადლობა იმისთვის, რომ გადაწყვიტეთ ამ პროფესიით დაინტერესება და მე პირადად მინდა, რომ წარმატებები გისურვოთ თქვენ პროფესიულ საქმიანობაში და ვისარგებლებ შემთხვევით და მრავალ შობა ახალ წელს ასე. გილოცავთ წინასწარ და ხვალ მედიატორთა საერთო კრება, პროფესიული გაერთიანების კრება, ყოველწლიური გეგმით კრებაზე შევაჯამოთ გამდილი წელი ყველა მედიატორმა ერთად და მათ შორის ჩვენი კვირეულიც დავასრულოთ ხვალ ერთად. დიდი მადლობა, კეთილი ჩართულობისთვის.
და დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ამერიკის საელჩოს USAID-ის ისვეს მენეჯმენტს იმ თანამშრომლობისთვის, რომელიც თანამშრომლობის ფორმატში მათ შორის M-Talk-ი დავაფუძნეთ და მეტაწონებული ვარ, რომ გაგრძელდება. დიდი მადლობა ყველა სტუმრებისთვის. ვიც დაგემშვიდობებით, დიდ მადლობას გადაგიხდით ბატონო ირაკლი, თქვენ მედიატორთა ასოციაციას, ყველა პარტნიორ ორგანიზაციას, მოხარული ვარ, რომ მომეცა საშუალება ამ ფორმატში ჩვენ დღეს გვესაუბრა, იმედია საინტერესო იყო ჩვენი მსმენელისთვის, მეც მოგილოცავთ ამ შობა ახალ წელს და გისურვებთ უფრო და უფრო მეტ წარმატებას. ჩვენ ერთ ნახვამდეს.